მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ერთი კვირის პროგნოზი. ერთი კვირის. მომდევნო 7 დღის პროგნოზი, თუ როგორ იქნება ეს ერთი კვირა თქვენ ცხოვრებაში. რას ელოდებით, რისთვის უნდა იყოს გზად, რისთვის უნდა იყოს ფრთხილად და ასე შემდეგ. Express pasohi Lenormanisgan. Darchit videos bolomde. Sheileba ram isiti gaigot, rats zalyan mishnelovani igos tkventvis. Taro lataris printsipit mushaobs. Vints miqurebt, mistvis aris es video da vints airchevs am videos erti tvis, ori tvis, erti tslis da qovltvis, rotsa ki nakhavs mnakhveli am videos. Srapi pasohi, erti kviris prognozi, tkventvis. Shvenieri, shvidobiani. Shvidobiani, chemo kargebo, energiuli, pozitiuri, dadebiti. Iseti argani amovida ekhla es rom. Nakhot aba shemdeg taro raideri ras kvetbis ekhla uke. Დაწვრილებით. Ვნახოთ. Პირად საკითხებში. Პირად საკითხებს როგორ ხედავს ტარო? Მომდევნო 7 დღის განმავლობაში. Აბა ვნახოთ. Პირად საკითხებს. Შეხვედრა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან თქვენ პარტნიორთან. Როგორ განვითარდება ურთიერთობა? Რა დიალოგი გექნებათ? Რისთვის უნდა იყოთ მზად? Რა მოიჩქარის თქვენკენ? Მისი ნაბიჯები თუნდაც ხო? Დაპაუზებულია თუ არა ურთიერთობა, ამ ურთიერთობას რა ელის შეჩერება, დაპაუზება თუ გაგრძელება, აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. Პირადი საკითხები, აბა ვნახოთ, პირადი ურთიერთობა თქვენთვის. Ერთი კვირის მანძილზე, ერთი კვირის პროგნოზი. Ამდენს იმიტომ ლაპარაკობ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და აი ასეთი ლაპარაკით, რომ მინდა დავამყარო თქვენთან. Ragața este ti caușiri, energo informațiului caușiri. Deci da, mehmaros, ați informații, smireba și. Iradi urtiertoba, iradi urtiertoba, ce mă cargo. Iradi urtiertoba, acum, de bedineri urtiertoba, arceans, ეს ადამიანი. Gasulia, droebit, დაპაუზებულია ეს ურთიერთობა. Დაპაუზებულია, მაგრამ ამას გონია, რომ გასულია. Ეს დაბრუნდება ისევ უკან, იმიტომ რომ ამისი დარდები ჩანს, ამ პიროვნების დარდი ჩანს, თუ როგ ენანება ეს ურთიერთობა, რომ დაარღვიოს. Მინდა გითხრათ, რომ თქვენ ძალიან ახლოს დგახართ ერთმანეთთან. Didi albatobit ეს არ არის სერიოზული დაშორება. Არ არის სერიოზული. Თქვენ ერთად დგეხართ მენტალურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე. Თქვენ ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი. Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის, ვინც ახლა მიყურებს, ვისაც ენიშნება ახლა ეს ინფორმაცია. Მისთვის არის ეს, ვისაც რეზონირდება. Აბა ვნახოთ, რატო ჩანს აქ ესეთი კამათი, რაღაცას ვერ იყოფთ, რაღაცა ურთიერთგაგება ცოტა ვერ არის ისეთი, როგორც საჭიროა შეყვარებულ წყვილს შორის. Აქ ჩანს თქვენი, შეიძლება ითქვას, დაფეხმძიმებაც ბავშვი ჩანს აქ და ვნახოთ აბა ამ პიროვნე, ეს პიროვნება თუ არის მზად, აი ამ ყველაფრისთვის. Აბა მის როგორ მიგიღებთ ეს პიროვნება, აი ასე, ასეთნაირად. Როგორ მიიღებთ, როგორ მიიღებს თქვენს აი რა თქმა უნდა ასე დაფეხმძიმებას, აი ზოგიერთი მამაკაცისთვის ეს ცოტა ესეთი უცნაური აღსაქმელია. Არ ელოდებიან ხოლმე და აბა ნახოთ, როგორ მიიღებს აი ამ ამბავს, რომ თქვენ ბავშვს ელოდებით, როგორ მიიღებს. Ჯერ თავიდან ძალიან ისე დადგება, ძალიან უარყოფითად, იმიტომ რომ მას ამ ურთიერთობის გასერიოზულება არ უნდოდა,
მაგრამ ფაქტის წინაშე დგება. Თქვენ აყენებთ ფაქტის წინაშე, თქვენი დაფეხმძიმებით. Მას უგანდას დასახევი გზა აღარ აქვს. Ეს არ არის ისეთი კაცი, რომ უკან დაიხიოს, მაგრამ აბა ვნახოთ შემდეგ პერსპექტივაში, როგორ ჩანს ამ პიროვნების ნაბიჯები, რას მოიმოქმედებს თქვენთან მიმართებაში. Აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ეს პიროვნება რაღაცა, იცით, განსაცდელის რეჟიმშია, ფიქრის რეჟიმშია, არ იცის როგორ მოიქცეს. Ძალიან არ უნდოდა, თქვენთან უნდოდა ყოფნა ისე, როგორც უნდოდა. თავისუფლად უნდოდა, გესმით? Მოვიდოდა, წავიდოდა, მოვიდოდა, წავიდოდა. Მაგრამ აი ახლა ამ სიტუაციაში, როცა გაიგებს, რომ თქვენ ფეხზე მეთხართ, ხო? ეს უკვე საგონებელშია ჩავარდილი. Კიდევ გეუნებით, შეიძლება ვიღაცას ეს მოიჩვენოს, რომ მე რაღაცას ღაპრებს ვყვები. Ეს არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე რეზონირდეს. Ვიზე რაც რეზონირდება და ვის სიტუაციასაც მიესადაგება, აი მისთვის არის ეს ინფორმაცია, ხომ გესმით? ჩემი არხი გამომწერი აქვს 4000 ადამიანზე მეტი გამომწერი მყავს, 4000-ზე მეტი გამომწერი. 4000 ადამიანზე ეს უბრალოდ ვერ აისახება ეს და ვერ ეზონირდება. ეს წარმოუდგენელია, დაუჯერებელია. ამას ვერც გეტყვით. ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, რასაც ვამბობ, იმისთვის არის. პიროვნება, რომელსაც უნდოდა თქვენთან ურთიერთობა ძალიან ისე თავისუფლად, რომ მოვიდოდა, წავიდოდა. ამ დროს თქვენ აყენებთ რაღაცა ფაქტის წინაშე, თქვენ დაფეხმძიმება წამოიწევა წინა პლანზე. ეხლა ეს ადამიანი არის საგონებელში, ჩემოკარგვა, აი ნახეთ. საგონებელში არის ის, როგორ მოიქცეს. თითქოს დისტანციას ამჯობინებს, რაღაცნაირად დამფრთხალი ჩანს და გზას ეძებს. Როგორ მოიქცეს ამ სიტუაციაში? Მოდით აბა მისი ნაბიჯები. Რას გადაწყვეტს? მისი ნაბიჯები მაინტერესებს ამ სიტუაციაში. Რას გადაწყვეტს? ჩემო კარგო, მინდა გაჩვენოთ. მინდა გაგახაროთ და ღმერთმა ქნას, რომ აი ამ სამ არკანმა თავის ინფორმაციით იმუშავოს მთელი ძალით თქვენ მის ცხოვრებაში, როგორც მაგიური ქალი. ისეთ ძალას შეგძენთ ეს ფეხბძიმობა, როგორც მაგიურ ძალას შეგძენთ. ეს პიროვნება მოტრიალდება თქვენგან მთელი გრძნობებით და შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენი ურთიერთობა ახალ ეტაპზე გადადის. ხედავთ ამ არკანებს ერთი წამით. Მინდა გაჩვენოთ სრულად. აი ნახეთ. Ახალ ეტაპზე გადადის თქვენი ურთიერთობა. Რაღაცა ახალი იწყება, ну, რა თქმა უნდა, ახალი იწყება, იმიტომ რომ ფეხზე მეთხართ ბავშველოდებით და ეს პიროვნება თავისი გრძნობებით გადალახავს იმ ბარიერს, იმ რაღაცა, რაც შეიტყო, რაც გაიგო თქვენგან ბავშვის შვილის გაჩენასთან დაკავშირებით. აი ეს ყველაფერი გადახარშა, გაანალიზა ეს სიტუაცია და როიტყო მიიღო თქვენ და საბედნიეროთ. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა, შეიძლება ითქვას რაღაც ძალიან ისე არცველოდი ასეთ ინფორმაციას. Ძალიან შორწასული ინფორმაცია მოვიდა. ეს ერთ კვირას ცდება მთელი ცხოვრება. Შემდეგ ერთი კვირის პროგნოზი: ბიზნესი, კარიერა, ფინანსები. ნახოთ აბა როგორი იქნება. Бизнеси, карьера, финансები თქვენთვის უახლოვეს 7 დღეში როგორი იქნება? უახლოვეს 7 დღეში როგორი იქნება? Ეხლა არის არადამაკმაყოფილებელი სიტუაცია თქვენთვის ბიზნესში, კარიერაში და ფინანსებში, მაგრამ თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან გამარჯვებული და გახარებული. აი ნახეთ. გამარჯვებული და გახარებული. მშვენიერი ინფორმაცია მოვიდა. Შემდეგ,
ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა ერთი კვირის მანძილზე. Როგორ იგრძნობთ თავს? Როგორ დააღწევთ თავს ავადმყოფობას? Როგორ გამოხვალთ აი ამ ავადმყოფობიდან გამოჯანმრთელების პერიოდი? Რეაბილიტაციის პერიოდი. Თუნდაც კვლევის პასუხი, ანალიზების პასუხი, როგორი იქნება აი ეს მომდევნო 7 დღე თქვენთვის? Ნახოთ აბა. Მომავალი კვირა. Მომდევნო 7 დღე. Ფაქტიურად ეს არის თვის პირველი კვირა. Ვნახოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ნერვიულობა გიჩანთ, შემოკარგო ნერვიულობთ, ღელავთ რაღაცა პრობლემა. Ანუ გეშინიათ ყველაფერი კარგად იქნება, თქვენსკენ არის ფორტუნა და გამოჯანმრთელებაც სწრაფად იწყება. გამოჯანმრთელებაც სწრაფად იწყება. Ამაზე ნერვიულობა ჩანს. Ნუ ნერვიულობთ, შემოკარგო ყველაფერი კარგად იქნება. Ით ნახეთ. Ეს ხარეს არის ფორტუნა და გამოჯანმრთელების სისწრაფე ჩანს. Რაც შეეხება ჯანმრთელობას, ეხლა სიტუაცია, რა სიტუაციასაც გეგმავთ თქვენ ერთ კვირაში. მომავალ 7 დღეში. Რა სიტუაციასაც გეგმავთ, რასაც გეგმავთ, ეს გზა იქნება თუ დიალოგი იქნება თუ რაც იქნება. Როგორ წარიმართება აი ეს პროცესი? Როგორ წარიმართება თქვენთვის მომდევნო ერთ კვირაში? Მომდევნო ერთ კვირაში როგორ წარიმართება ეს პროცესი? ჩაფიქრებული რაღაცა, თქვენს მიერ ჩაფიქრებული რაღაცა პროცესი. ერთი კვირა. ერთი კვირის მანძილზე. Ნახოთ. Ძალიან სამართლიანად, როგორც არის საჭირო, სამყარო როგორც ჩათვლის საჭიროს, ისე წარიმართება ეს თქვენი პროცესი თუ შეხვედრა თუ ურთიერთობა თუ საქმე ამ ერთი კვირის მანძილზე. ჩანს მოლოდინი, ვერ გეტყვით რომ ეს ამ ერთ კვირაში მორჩება ეს თქვენი ჩანაფიქრი, ამას აქვს კიდევ რაღაცა გაგრძელება. Აქ არის აქ ჩანს თქვენი ფიქრი, გადამუშავება აი ამ რაღაცა გეგმების, აი მინდა გითხრათო ეს თქვენი ჩანაფიქრი აი ამ ერთ კვირაში ვერ განხორციელდება. Თუმცა დაწყებულია ეს პროცესი, დაწყებულია ეს პროცესი და თქვენს ხელთ არის ყველაფერი ბერკეტები, რომ სათქვენოდ განვითარდეს აი ეს ჩანაფიქრი. Ძალიან ბევრს ფიქრობთ, მაგრამ თქვენ ხართ ძლიერი ნიადაგი გაქვთ აი ამ სიტუაციაში, უპირატესობა არის თქვენ მხარეს. მინდა გითხრათ და სამართალიც და სიძლიერეც, ფინანსებიც თქვენს მხარეს არის. აი ნახეთ. და სამართალიც. ეს რაც შეეხება რაიდერის ინფორმაციას, მოდით აბა შევეკითხოთ ახლა ლენორმანს ძალიან მოკლედ, როგორ ხედავს, თუმცა ექსპრეს პასუხი უკვე მოგვცა ლენორმანმა, მაგრამ ზოგადად აბა ვნახოთ, ცოტა უფრო ვცლად შევეკითხოთ, როგორ ხედავს ამ მომდევნო კვირას თქვენს ცხოვრებაში. Როგორ ხედავს? Აი ყველაფერში. Ყველაფერში, ყველა ასპექტში როგორ ხედავს? Ნახეთ რა მშვენიერია. Ფუძე, ოჯახი. თქვენ და თქვენი ოჯახი, სახლი, რაც დაკავშირებულია სახლთან, ფუძესთან, ოჯახთან. Ყველაფერი ძალიან კარგად იქნება აი ამ ერთ კვირაში. სათქვენოდ. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, შემოკარგებო და მოგაწოდეთ ინფორმაცია ერთი კვირის პროგნოზი. თქვენთვის გაიშალა ტარო რაიდერი და ლენორმანის ორაკული. Გამოხატეთ მადლიერება ინფორმაციის სანაცვლოდ.
informațiis mirevi sanasot videos kemot da ats kapet moțonebaze es madlireba auțilebelia tkventvis tarostvis chemtvis da taros samqaros taros arxis zarmatebisvis da tsinsulistvis ასე რომ შემოკარგებოთ ჩვენი დღევანდელი გაშლა დასასრულს მივახვალ და გამოიწერეთ ტაროს არხი რომ არ გამოგშეთ აი ესეთი გაშლები ესეთი თემატური გაშლები ზოგჯერ პირდაპირი ჩართვები ძალიან ბევრი მთხოვს რომ ისევ განვაახლო პირდაპირი ჩართვები და ალბათ მომიწევს მე ახლა მომავალში რამდენიმე პირდაპირი ჩართვის განხორციელება პირდაპირ ეთერში თქვენ მოგეცემოთ საშუალება რომ დაასვათ თითო თითო შეკითხვა მხოლოდ თითო თითო ვერ შეგპირდებით რომ დიდი ხნიანი იქნება მხოლოდ 20 წუთი იმიტომ რომ ძალიან დიდი ენერგია იხარჯება მინდა გითხრათ საერთოდ ზოგადად ტაროს მიაქვს დიდი ენერგია ამიტომ არის ის პერსონალურად ტაროს გაშლა ფასიანი და ასე თქვენ შეგეძლებათ რომ აი ამ თანხით თქვენ გაბათილოთ როგორ გითხრათ აი სამაგიერო გაიღოთ თვითონ ფული არის ენერგია ხო რომ აი ეს ენერგია გაიღოთ იმ ენერგიის სანაცვლოდ რასაც ტაროლოგი გადმოგცემთ თქვენ და ტაროს მიმართებაში რასაც ხარჯავს ტაროლოგი მიმიხვდით ალბათ რასაც ვამბობ მოგვიდა და კონკრეტულად ვიზაც გნებავთ პერსონალურად ტაროს გაშლა მათვის შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 5995773483 ვიმეორებ ნომერს 5995773483 და მირეკეთ WhatsApp-ში Viber-ში დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშლი პერსონალურად ტაროს კარტს ინდივიდუალურად რაც როგორც მოგახსენეთ არის ფასიანი დამატებით ინფორმაციისთვის დამირეკეთ დამემესიჯეთ. ასეთნაირად შემოკარგებო, მინდა დაგიმშვიდობოთ, გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, წარმატება, დიდი სიყვარული და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.